მარტვილი შემდეგ ღვინის დღეების მასშტაბური ღონისძიებისათვის ემზადებიან ზუგდიდში. ღონისძიება 5 საათზე დაიწყება, მანამდე კი ბოლო მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. თეონა კვარაცხელია გვერდდება პირდაპირ ეთერში. თეონა, რა აქტივობებია დაგეგმილი დღეს ზუგდიდში? ვარლამ გეტყვით, რომ ღვინის დღეების მასშტაბური ღონისძიების დახურვითი, ასე ვთქვათ, ნაწილი იქნება დღეს ზუგდიდში. დილიდან აქტიურად ემზადებიან. მთავარი ლოკაცია არის ზუგდიდის ბოტანიკური ბაღი, სადაც უკვე დასრულებულია საკონცერტო სცენის მონტაჟი, ასევე აქ არის განთავსებული სხვადასხვა გასართობის სივრცეები, არის მოწყობილი სხვადასხვა ინსტალაციები, ბანერები, რომელიც კიდევ ერთხელ გვიყვებიან ქართული ღვინის მრავალსაუკუნოვან ისტორიას. ასევე განსაკუთრებული აქ და მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება ქართული ღვინის დაგემოვნება. იქნებიან სპეციალურად მოწვეული სომელიეები, ისინი ჩაატარებენ სესიებს. იქნება ღვინის ბარი, სადაც შეძლებენ იმ, ასე ვთქვათ, სახეობების დაგემოვნებას, რომელიც არის მივიწყებული უკვე. ასევე იქნება სხვადასხვა გასართობი აქტივობები და ძალიან მრავალფეროვან და ძალიან საინტერესო პროგრამას თავაზობენ ორგანიზატორები აქ მოსულ სტუმრებს. ასევე დღის მეორე ნახევარი უკვე დაეთმობა საკონცერტო სცენას და გალა კონცერტს, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ როგორც ქართველი, ასევე მსოფლიო დონის შემსრულებლები. ორი საათიდან ველოდებით აქ სტუმრებს, სადაც მათ დახვდებათ ადგილობრივი მეღვინეების და მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა, იქნება ძალიან საინტერესო სესიები კულინარიულ შეფებთან ერთად, ასევე იქნება სომელიეს სესიები, იქნება აქტივობები ბავშვებისთვის, დახვდებათ თემატური ფოტოზონები აქ მოსულ სტუმრებს და საღამოს, რა თქმა უნდა, ღონისძიება დაიხურება გალა კონცერტით. ემზადებით მეწარმეები, ადგილობრივები, ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით, ვინც ღვინოს წარმოებს, მე პირადად აჯიკები მაქვს წარმოდგენილი და მოკლედ ჩვენს დახლებთან მიმდინარეობს ფუსფუსი, რომ 12-ისთვის მზად ვიყოთ და ყველაფერი დაწყობილი ქონდეს. როგორც უკვე მოისმინეთ, მეწარმეები, ორგანიზატორები ძალიან აქტიურად ემზადებიან იმისთვის, რომ უკვე დღის 2 საათიდან შეძლონ სტუმრების მიღება. მე კი გეტყვით, რომ ესა იქნება უკვე დასკვნითი ღონისძიება, დღევანდელი ღონისძიება ზუგდიდში, რომელიც გალა კონცერტი დახურავს, და გეტყვით, რომ ღვინის დღეები წელს იმართება უკვე მეორედ პრემიერ-მინისტრის ორგანიზებით და საქართველოს მთავრობის, ასე ვთქვათ, ორგანიზებით.